მოგესალმებით. სამ დღეში არჩევნებია. მოგმართავთ ქვეყნისთვის ამ მნიშვნელოვან ეტაპზე. კოვიდის შეკავება და ეკონომიკის გადარჩენა. ქვეყნის სტაბილურობის გამყარება. დემოკრატიული წინსვლის გამტკიცება, ეს არის ჩვენი ქვეყნის დღევანდელი და უალტერნატივო პრიორიტეტები. ამ დროს შეტევა ხორციელდება იმ ინსტიტუციებზე და მცდელობა იმ პიროვნებების დისკრედიტაციის, ვისაც საზოგადოება ენდობა და რომლებიც ხვალინდელი დღისთვის ყველაზე უფრო მეტად გვჭირდება. ეს არის ჯარი, სამართალდამცავები და ჯანდაცვის წარმომადგენლები. ჩემი მოვალეობა ამ სტრუქტურების და პიროვნებების დაცვა, რომლებზეც დგას ჩვენი ქვეყნის დღევანდელი დღე და მომავალი. ჯარზე, ერთი პირის გამო და ვინც არ უნდა იყოს ეს პირი, წარმოუდგენელია დანაშაულის განვრცობა მთელს ჯარზე. მიუღებელია დამაკნინებელი და მადისკრედიტირებელი შეფასებების გავრცელება მთლიანად ჯარზე. მით უმეტეს ქვეყანაში, რომლის ტერიტორიები ოკუპირებულია და რომელიც ისწრაფვის ნატოსკენ. ასეთი უსაფუძვლო ბრალდებები პირდაპირ უთხრის ძირს ქვეყნის ინტერესებს და ემსახურება დესტაბილიზაციას თუ უცხო ინტერესებს. როგორც საქართველოს თავდაცვის ძალების უმაღლესი მთავარსარდალი, კატეგორიულად ვგმობ და დავგმობ ასეთ მცდელობებს. მინდა ჩემი ნდობა, პატივისცემა, კიდევ ერთხელ დაუდასტურო ქართულ ჯარს. სამართალდამცველების პროფესიონალიზმზე დამამცირებელი შეფასებები ასევე ემსახურება ქვეყნის დისკრედიტაციას იმ ნაწილში, სადაც ჩვენი ქვეყანა მაღალი საერთაშორისო შეფასებით და რეპუტაციით სარგებლობს. ჩვენი სტრუქტურები სხვადასხვა სფეროებში ეფექტურად თანამშრომლობენ ჩვენ დასავლეთ პარტნიორებთან, მათ შორის ტერორიზმისა და კიბერუსაფრთხოების მიმართულებით. არსებული თანამშრომლობის კითხვის ქვეშ დაყენება ჩვენი ქვეყნის და ჩვენი დასავლელი პარტნიორების ინტერესებს არ ემსახურება. როგორც პრეზიდენტი, მინდა კატეგორიულად დავგმო ის მიზანმიმართული მცდელობა, რომელიც საზოგადოების თვალში ჩვენი სამართალდამცავების პროფესიონალიზმის შელახვას ემსახურება და საბოლოოდ კი ძირს უთხრის შიდა სტაბილურობას. მინდა ჩემი მადლიერება გამოვხატო წარმატებული ოპერაციის ჩატარებისთვის, რომელმაც გადაარჩინა ყველა მძევლის სიცოცხლე. და ამ ოპერაციის მეთაურს საჯაროდ ვუთხრა მადლობა. ჯანდაცვის სფეროზე და მისი ყველაზე ცნობილი და დაფასებული წარმომადგენლების ლანძღვა და დისკრედიტაციის მცდელობა კი ემსახურება მათი ავტორიტეტის შელახვას და საზოგადოებაში ნდობის ფაქტორის შესუსტებას. იმ ნდობის, რომელიც პირველ ეტაპზე ჩვენი წარმატების მთავარი ფაქტორი იყო. ჩვენ გვჭირდება, რომ ქონდეს ნდობა ქვეყნის შიგნით და გარეთ, რათა შევძლოთ ამ პროცესის ეფექტური მართვა. გავაღრმავოთ ჩვენი საერთაშორისო თანამშრომლებები, ეს იქნება ვაქცინის მიღების თუ სხვა საჭირო მედიკამენტები. როგორც პრეზიდენტი არ შემიძლია, რომ არ დავაფასო ქვეყნისა და საზოგადოების წინაშე გაწეული მათი უდიდესი დამსახურება, ხშირად საკუთარი ჯამრთელობის ფასად. მინდა გამოვხატო ჩემი და საზოგადოების მადლიერება ეპიდემიოლოგების, ექიმების, ექთნების და ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც ფრონტის წინახაზზე დაუღალავად იბრძოდა და იბრძვის უხილავი მტრის წინააღმდეგ. ასევე მინდა ვისარგებლო და პატივი მივაგო იმ ადამიანებს, ვინც თავი შესწირა სხვების გადარჩენას.
ეს შეტევები ემსახურება ქვეყანაში არასტაბილურობის განცდის შექმნას, შიშის და პანიკის გავრცელებას და დაძაბულობის გაღვივებას წინასაარჩევნო პერიოდში. ჩვენი ერთობლივი მოვალეობა, რომ კარგად გავიაზროთ, თუ რა გამოწვევებთან გვაქვს საქმე. საქართველო რჩება ამ რეგიონში როგორც ყველაზე სტაბილური და ყველაზე დემოკრატიული ქვეყანა. ეს სტატუსი უნდა შევინარჩუნოთ და გავამყაროთ. რეგიონში არსებული კონფლიქტიდან გამომდინარე, ჩვენი სტაბილურობა კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის, მთლიანად რეგიონისთვის და ჩვენი პარტნიორებისთვის. ასევე ჩვენ დემოკრატიული განვითარების გზაზე გამჭვირვალეთ, მშვიდად და სამართლიანად ჩატარებული არჩევნები იქნება კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი. მიუხედავად კოვიდის გამოწვევის, ჯერა, რომ ჩვენ ერთად შევძლებთ რეკომენდირებული უსაფრთხოების ნორმების სრული დაცვით, ვაჩვენოთ ყველას მაღალი მოქალაქეობრივი თვითშეგნების კიდევ ერთი მაგალითი. ამდენად, ჩვენი არჩევნებზე მისვლა ყველას საუკეთესო პასუხია ყველა არსებულ გამოწვევაზე და უალტერნატივო გარანტია ჩვენი ხვალინდელი დღის. ეს თითოეული მოქალაქის ვალია, თქვენი, ჩემი. და ბოლოს, მინდა მიულოცო მათ, ვინც პირველად მიდის არჩევნებზე, პირველად მიიღებს მონაწილეობას სახელმწიფოს განვითარებაში და საკუთარი ქვეყნის მომავალს ამითი განსაზღვრავს. წადით არჩევნებზე, წადით მშვიდ, სამართლიან არჩევნებზე.